2026 წლის საქართველოს ეტლით მოფარიკავეთა ნაკრებმა წარმატებულად დაიწყო იტალიის ქალაქ პიზაში გამართულ მსოფლიოს თასის გათამაშებაში. ჩვენი ქვეყნის გუნდი ჩემპიონი გახდა. ფინალში ქართველმა პარამოფარიკავეებმა ტაილანდი 30-19 დაამარცხეს. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში სამი პარასპორტსმენი ირმა ხეცურიანი, ნინა თიბილაშვილი და გვანცა ზადიშვილი ასპარეზობდა. კიდევ ორი медали ჩვენი ქვეყნის დელეგაციამ ერთეულთა თანრიგში მოიპოვა. თიბილაშვილი ვერცხლის, ზადიშვილი კი ბრინჯაოს პრიზიორი გახდა. Go fast enough and get the and Kinga, oh, she was so close to რუსთავის სპორტის სასახლეში ცნობილი რუსთაველი კალათბურთელის რამაზ გოგობერიშვილის მემორიალური ტურნირი ოფიციალურად გაიხსნა. პირველი მატჩის დაწყებამდე ღონისძიებაზე მისი სპორტული კარიერის ამსახველი ვიდეო და ფოტოარქივი წარმოადგინეს. საქართველოს ეროვნული ნაკრების ყოფილი წევრის, სამგზის ჩემპიონის რამაზ გოგობერიშვილის მემორიალური ტურნირი რუსთავის მერის ორგანიზებით წელს პირველად ჩატარდება და მას სისტემატური სახე მიეცემა. ტურნირში, რომელიც 26 თებერვალს დასრულდება, მონაწილეობას სუპერლიგის 6 გუნდი მიიღებს. ძალიან მიჭირს არქეომა, მაგრამ თანამედროვეულად ძალიან ვამაყობ, რომ ამაზე შვილი ვარ. და უღმესი მადლობა მინდა გადაუხადო ქალაქ რუსთავის მერს, ქალბატონ ნინო ვაცაბიძეს ტურნირის ორგანიზებისთვის და ყველა იმ სამსახურს, რომელიც ჩართული იყო ტურნირის ორგანიზებაში. ვაფასებთ ყველა იმ ადამიანს, ვინც წლების განმავლობაში ჩვენს ქალაქს ძალიან დიდი სახელი მოუტანა და დღესაც არის მაგალითი მომავალი თაობისთვის, როგორი უნდა იყოს ძლიერი სპორტსმენი, შეაყვარო ქალაქს თავი და ასახელო არა მარტო ქალაქი, არამედ მთელი ქვეყანა, რამაზი სწორედ ესეთი ადამიანი იყო. უყვარდა ის მაყურებელს, იმ ბავშვებს, ყველას უნდა მიებაძა, ყველას უნდა 13 ნომერი მაისური. რამაზი იყო უნიჭიერესი ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი იმპროვიზაციის უნარი ჰქონდა, ფანტაზიის და უცხად რას მოიფიქრებდა, რა გადაწყვეტილებას მიიღებდა მოედანზე, არავინ არ იცოდა.